Ხენო ყურებთ მე 9:00-ზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. ეროვნული გამოცდები წელს უკანასკნელად ჩატარდება, როგორც საქართველოს პრეზიდენტმა დღეს მოსწავლეებთან და პედაგოგებთან შეხვედრაზე განაცხადა. მომავალი წლიდან გამოცდები მხოლოდ სკოლაში ჩატარდება. პრეზიდენტის განმარტებით წელს ამას ვეღარ ასწრებენ იმ გაუგებრობის გამო, რომელიც მოხდა, მაგრამ მომავალი წლიდან გამოცდები იქნება მხოლოდ სკოლაში. სააკაშვილის განმარტებით იქნება 8 გამოცდა პლუს ტესტი უნარჩვევებში, ისე როგორც არის საფრანგეთში, გერმანიაში და სხვა ცივილიზებულ ქვეყნებში. სკოლის გამო ტები შედეგებით ჩააბარებენ ახალგაზრდები უმაღლეს სასწავლებლებში. აი ახალგაზრდობა რა ყველაფერი რა და არ არის საჭირო ორი გამოცდები. არ არის საჭირო ხალხს ბოლო კაპიკები წამოართვა, იმიტომ თავის შვილები წაიყვანო რეპეტიტორებთან. იმის გამო რომ შეიქმნა მე ხა მაფიას არ უწოდებ, იმიტომ მე კორუფცია მოვსვეთ, მაგრამ მაღალ არაზღაურებად ცალკე ფეოდალურ რაღაც ჯგუფებ რომ მეც კარგია რომ ცალკე სისტემა მოდი თუ რამე გინდა ჩვენგან წადი რეპეტიტორი ეყოლე წადი ესე იქა წადი მოებზადე. იმიტომ რომ თქვენ კარგად იცით რომ არ შეიძლება გამოცდაზე თხოვდეს ისეთ რაღაცას ბავშვს, რომელიც არ ისწავლება სკოლაში.